CNN-მა გამოავლინა ზაილის ახალი ავიამზიდის მარტის კატასტროფული ხანძრის შედეგად მიყენებული ზიანი, რომელიც ადრე გავრცელებულზე ბევრად მეტი აღმოჩნდა. ეს იყო ბრძოლა ან სიკვდილი, თქვა მეზღვაურმა, როდესაც USS Gerald Ford-ზე ხანძარს ებრძოდა. ასობით საწოლი განადგურდა. მხოლოდ დამწვარი და დამახინჯებული ლითონი დარჩა. ჩერი ხრუჩანდა, ყველგან ფერფლის გროვები იყო. ეკიპაჟს, რომელიც თითქმის 4500 ადამიანს ითვლიდა 30 საათი დასჭირჭირდა ხანძრის ჩასაკრობად. ვიფიქრე, ხომალდს დავყარგავდით, უთხრა მან CNN-ს. საზღვაო ძალებმა განაცხადეს, რომ ხანძარი მოთოკეს და ორი მეზღვაური მსუბუქად დაშავდა. CNN-ის ცნობით ხანძარსაწინააღმდეგო სისტემა ვერ იმუშავა, მაშინ როცა ადგილზე 600 მეზღვაური იყო. CNN-იმ ირანის ფარსი გაამჟღავნა, მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ხომალდს ცეცხლი გაუჩნდა. და თავად სიუჟეტმა, რომელიც თითქოს ტრამპის წინააღმდეგ იყო მიმართული, საბოლოოდ სხვა რამ აჩვენა. USS Gerald ირანის რეჟიმს არ დაუგდია. ის არ გამოვიდა მწყობრიდან, როგორც მტრის პროპაგანდას სურდა. გამოჩნდა 13 მილიარდი დოლარის ავიამზიდი, რომელიც ახლო აღმოსავლეთში სამხედრო ზეწოლის ფონზე მძიმე ხანძარს ებრძოდა. მეზღვაურები დაახლოებით 30 საათის განმავლობაში აქრობდნენ ცეცხლს. საწოლები განადგურდა სავარაუდო გაუმართავობის გამო და ეკიპაჟი იძულებული გახდა მისია საკუთარი ძალებით გაეტანა. დღეს 2026 წლის 13 იუნის ამ შემთხვევას მეტი მნიშვნელობა ენიჭება, რადგან ის ჰორმუზის სრუტეში დაძაბულობის ზრდასთან ერთად ხდება. და შეერთებული შტატების რეაქცია ირანული დრონების წინააღმდეგ, რომლებიც საზღვაო მოძრაობას ემუქრებოდნენ. მედიამ სცადა ჯარისკაცების ტკივილი ბრალდებათ ექცია ტრამპის წინააღმდეგ. მაგრამ ვიდეომ ასევე გამოავლინა განსხვავება რეალურობსა და სტუდიის ნარატივს შორის. რატომ აჩვენა ეს CNN-მა? როგორ დაკარგა ირანმა ის ნარატივი, რომელმაც საერთაშორისო მხარდაჭერა მოუტანა? ახლავე ყველაფერს გეტყვი. თუ მოგწონს ასეთი პირდაპირი ზედმეტი ლაპარაკის გარეშე კონტენტი, გამოიწერე არხი, რადგან აქ ყოველდღე ასეთ ვიდეოებს ვაქვეყნებთ. ცეცხლი 2026 წლის 12 მარტს გაჩნდა USS Gerald R. Ford-ის ბორტზე, წითელ ზღვაში ოპერაციის დროს. ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ძალებმა განაცხადეს, რომ ცეცხლი გემის სამრეცხაო სიმცეებში დაიწყო. მას უშუალო კავშირი არ ჰქონდა საბრძოლო მოქმედებებთან და გემის მამოძრავებელი სისტემა არ დაზიანებულა. კადრებში ჩანს დამწვარი შიდა ტერიტორიები, დამახინჯებული საწოლები, დაზიანებული ჭერი, გამოჩენილი გაყვანილობა, ჭვარტლი და ნარჩენები იმ ადგილებში, სადაც მეზღვაურები იძინებდნენ. ყველაზე სენსიტიური ინფორმაცია იყო ეჭვი ხანძრის საწინააღმდეგო სისტემის გაუმართავობაზე. ირანის მხარდამჭერმა პროპაგანდამ სცადა ავიამზიდზე ხანძარი პოლიტიკური ტროფეის სახით გამოეყენებინა და საზოგადოებისთვის შეეთავაზებინა იდეა, თითქოს ირანის ძალებს ამერიკის ყველაზე დიდი ავიამზიდი დაეზიანებინათ და ამერიკის საზღვაო ძალები მუხლებზე დაეყენებინათ. მაგრამ ეს ვერსია დაინგრა, როცა ფაქტები გამოჩნდა. CNN-იმ როდესაც გაავრცელა შიდა განადგურების ძლიერი კადრები, სერიოზული დაზიანება აჩვენა. მაგრამ რეპორტაჟმა არ აჩვენა, რომ ირანი ხომალდს ძირავდა, არ აჩვენა ირანული რაკეტა, რომელიც Ford-ს მოხვდა, არ აჩვენა თეირანის სამხედრო გამარჯვება, აჩვენა შიდა გაუმართავობა, ოპერაციული ცვეთა და ამერიკელი მეზღვაურები, რომლებიც მძიმე კრიზისს უმკლავდებიან რეალურ მისიაში. სწორედ აქ გამოაშკარავდა ირანული ფარსი. რეჟიმმა სცადა შეტევის პროპაგანდის გასაღება, მაგრამ რაც გამოჩნდა, იყო ხანძარი, რომელიც ბრძოლას არ უკავშირდებოდა და ეკიპაჟი, რომელმაც უფრო დიდი ტრაგედია აღკვეთა. ირანს სურდა კვამლი გამარჯვებად ექცია. რეალობამ ეს ნარატივის სირცხვილად აქცია. გემი ჯართად არ იქცა, გემი არ ჩაძირულა, გემი ირანის მიერ არ დამარცხებულა. ეკიპაჟმა სიტუაცია გააკონტროლა, უფრო დიდი ტრაგედია აღკვეთა და ავიამზიდი შენარჩუნდა ისე, რომ შესაძლებელი გახდა მისი ტექნიკურ მომსახურებაზე გაგზავნა. რეპორტაჟმა, რომელიც კრიზისის გამჟღავნებას ცდილობდა, საბოლოოდ აჩვენა მეზღვაურები, რომლებიც გმირებივით მოქმედებდნენ სასტიკ მისიაში. დამწვარი საწოლების ფოტო ირანის გამარჯვებას არ ამტკიცებს. ის ამტკიცებს, რომ ამერიკელმა სამხედროებმა ყველაზე მძიმე სიტუაციას გაუძლეს და ხომალდი არ მიუტოვებიათ. კითხვა, რომელსაც მედია არ შეეხო, მარტივია. რა მიიღო ირანმა ამ ხანძრით? არაფერი დადასტურებული. თავად საზღვაო ძალებმა განაცხადეს, რომ ხანძარი ბრძოლის პირდაპირი შედეგი არ ყოფილა. რეჟიმს შეუძლია სცადოს ამ სურათების პროპაგანდისტვის გამოყენება. ოპერაცია გაგრძელდა. მეზღვაურებმა ყველაზე მძიმე სცენარი გადაიტანეს. გემის შეკეთებაზე წავიდა და ირანზე ზეწოლა არ შეჩერებულა. ჯარის ტკივილი არ უნდა იქცეს პარტიულ იარაღად მათ წინააღმდეგ, ვინც მტრულ რეჟიმს ებრძვის. პრაქტიკული შედეგი ნათელი იყო. შეერთებული შტატები არ გაჩერებულა. რამდენიმე დრის შემდეგ ამერიკულმა ძალებმა ჩამოაგდეს რამდენიმე ირანული საბრძოლო დრონი, რომლებიც ჰორმუზის სრუტისკენ მიემართებოდნენ. Reuters-თან საუბრისას წყაროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, დრონები კომერციული ტრანსპორტისთვის საფრთხეს წარმოადგენდნენ.
ტრამპმა უკვე გააფრთხილა ირანი, რომ შეეწყვიტა დრონების გაშვება გემებზე, რომლებიც ჰორმუზის სრუტის გავლას ცდილობდნენ. 1967 წლის 29 ივლისს ვიეტნამის ომის დროს USS Forrestal-მა განიცადა დამანგრეველი ხანძარი. ტრაგედიამ 134 მეზღვაური და მფრინავი იმსხვერპლა და 161 დაჭრა. ამერიკის საზღვაო ფლოტმა მძიმე გაკვეთილები მიიღო ზიანის კონტროლის, შენახვის, მომზადებისა და საგანგებო სიტუაციებზე რეაგირის შესარების შესახებ. ამ ტიპის კატასტროფა ყოველთვის იყო გაფრთხილება, რომ გამოესწორებინათ შეცდომები და სიცოცხლეები გადაერჩინათ. მნიშვნელოვანი რეაქციებიც აჩვენებს ნარატივის ბრძოლას. Pat Raksatma ოპერაცია Epic Fury წარმოადგინა როგორც მიზანმიმართული მისია, სადაც არ იყო დაპირება ერების აღდგენისა და არც ძველი სტილის უსასრულო ომი. გენერალმა დენ დანკანმა განაცხადა, რომ მობილიზაცია მოიცავდა დაგეგმვას, ძალების გადანაცვლებას და სამხედრო ძალის პროექცირების უნარს იმ დროს, რომელიც შეერთებულმა შტატებმა აირჩია. ტრამპმა დრონების ეპიზოდზე ირანის მიმართ პირდაპირ მუქარით უპასუხა და თეირანს მოსთხოვა, რომ შეეწყვიტა გემების რისკის ქვეშ დაყენება ჰორმუზის სრუტეში. პოლიტიკური გზავნილი იყო ზეწოლა და არა უკანდახევა. ხანძარი ნამდვილად იყო, ზიანი სერიოზული იყო, მაგრამ ამერიკული პასუხი დანებება არ ყოფილა. ეს იყო წინააღმდეგობა, გადარჩენა, შეკეთება და ზეწოლა. მე ვარ მილსონ ალვესი, გლობალური ინტერნაციონალისტი და ჩემი მიზანია ყოველდღე სიმართლე მოგაწოდო და კარგად ინფორმირებული ყავდე. სიახლეების ბულები ვიდეოს აღწერაშია. დალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.